მორიგი მძიმე შეხვედრა უცვლელი თემები და მოთხოვნები მზადება ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებების 52 რაუნდისთვის. Რუსეთის აგრესულ ქმედებებზე მოსკოვის მიერ საერთაშორისო სამართლის პრინციპების დარღვევასა და საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ჰუმანიტარულ კრიზისზე შვეიცარიაში იმსჯელებენ. ბოლო დროს განვითარებული მოვლენებისა და რუსეთის მიერ შეზღუდვების დაწესების შემდეგ ქართული მხარე პარტნიორებთან ერთად რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის პირისპირ მოლაპარაკებათა მაგიდას პირველად მიუჩნდება. Ქეთევან ქარდავა ჟენევიდან. Русатис агрессивный кмета бы бездаг мобада старта шорисо за солис гадзлиера бит московис идзулеба. Ромат шия струло норета срвац азгапорме були халшек рулебат сецклис шецкотис таобазе. Рац итуалистинепс ром русатис шия рагабу мадзалеб ма унта дата он сакартолос мтели территория та дау брунден мудмиви дислокациис адгил. Сесарис мизани картули делегациис та сакартолос партнеры бис аг женеви старта шорисо мола параке бебзе им мола параке бебзе ромелит сука тертмети целия ушедегод мимдинара обзда прогресси арчанс. Прогрессис аутслебло базе да цинсулазе саубариам цирет прогрессицки, дрес гаама хула хура дреба, еврокаушири специал урмац армамат генелма, родесет саубробда, урмозда мерве раунзе, таса протесте белде, таса гмоби, ам мола параке базе, ам джерадац, картум харе салиам беврия, кусикнеба саубари, боло дрос гануитаре бул мовленебзе, им эгрецоде бул санкциебзе да шезгудебзе, ромелиц русет ма сакартуелос дауцеса, ситуациис эскалация арабис интересепши аршедис განაცხადა ქართული დელეგაციის ხელმძღვანელმა. Мы приехали сюда. Ჩვენაც ჩამოვედით არა სიტუაციის ესკალაციისთვის, არამედ იმისთვის, რომ მოსაზრებები გავცვალოთ ბევრ საკითხზე. Ადგილზე ვითარება განვიხილოთ, ძალის არ გამოყენების დოკუმენტზე. Შევეცდებით უფრო უკეთ გავუგოთ ერთმანეთს იმისათვის, რომ როგორმე გამოვიდეთ ამ არასახარბიელო სიტუაციიდან, რაც 20-21 ივნისის შემდეგ შეიქმნა. Ეს არასასურველია ჩვენი ურთიერთობისთვის. Ამას უნდა გადავაბიჯოთ. Ორმხრივ ურთიერთობასთან ამას არანაირი კავშირი არ აქვს. Ეს არის საქართველოს შიდა პოლიტიკის თემა. Მიდის პოლიტიკური ბრძოლა, მოდის არჩევნები. Ჩვენეც ძალიან კარგად ვიცით, მაგრამ არ გვინდა, რომ ამას კონდეს ანტირუსული განწყობა. Აი ამას უნდა გავექცეთ. დემონსტრაციებმა და ანტირუსულმა ლოზუნგებმა დაანგრიეს ყველაფერი. Შეიცვალა მთელი სურათი. Ახლა გარკვეული დრო დაგვჭირდება. Არის ადამიანის ფუნდამენტური უფლება, რომ კონდეს თავისუფლად გადაადგილების საშუალება და 21 საუკუნეში ხელოვნური ბარიერების შექმნა რაღაც გამოგონილი მიზეზებით არის სრულიად დაუშვებელი და აბსურდული და შესაბამისად დასაბუთებაც ძალიან მარტივია, როცა ეუბნები, რომ ადამიანს მიეცი თავისუფლად გადაადგილების საშუალება, როცა მით უმეტეს არ არსებობს არანაირი საჭიროება, არც არანაირი ეგრეთ წოდებული საფრთხე, რომელსაც იმიზეზებს ამ შემთხვევაში სოხუმის დე-ფაქტო ხელისუფლება, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის რუსეთის ფედერაციის ჩვეულებრივი ნარატივი და იმათ გამოძახილი. მთავარი თემა ამ ეტაპზე არის მოიხსენებათ დაკეტვის საკითხი, გადასასვლელების დაკეტვის საკითხი, რომელმაც კიდევ უფრო დაამძიმა ჰუმანიტარული ვითარება ადგილობრივი მოსახლეობისთვის და ჩვენ მოვითხოვთ ამ საკითხის გადასასვლელების გახსნას და ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელსაც დავაყენებთ. ასევე რა თქმა უნდა ის ჰუმანიტარული ვითარება, რომელიც არის ადგილზე დაყენებული იქნება, მოვითხოვთ ინფორმაციის სრულყოფილად მიწოდებას საქართველოს დელეგაციისთვის ბატონ კვარცხელიას გარდაცვალების ფაქტთან, დავაყენებთ თავისთავად ტატნაშვილი 402-ის და ბაშარულის საკითხებს. ის სამწუხაროდ უკვე ტრადიციულად დგას ეს საკითხი, რაც არის ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის თემა და ზოგადად ადამიანის უფლებების თვალსაზრისით არსებული მძიმე მდგომარეობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ვიკრიბებით იმ იმედით, რომ ამ რაუნდზე განხილული იქნება ყველა რთული საკითხი. ფიქრობ, მნიშვნელოვანია, რომ ამ რაუნდით სარგებელი მივიღოთ და ადგილებზე ვითარება სრულად მოვიცვათ. ჩვენ გჯერა, რომ ინციდენტთა პრევენციისა და მათზე რეაგირების ჯგუფების არსებობა მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია მათი გამოყენება, იმიტომ რომ ისინი შეიქმნა არსებულ ვითარებაზე დისკუსიისთვის, უსაფრთხოების აქტორების ერთად შეკრებისა და დაძაბულობის მოხსნისთვის. ამიტომ ჩვენ გჯერა, რომ საჭიროა მათი განახლება. Კვლავაც ძალაში რჩება მოწოდება, რომ ევროკავშირის მონიტორინგის მისიას დართონ ნება შევიდნენ ორივე ოკუპირებულ ტერიტორიაზე და მანდატი დაკისრებული მოვალეობა შეასრულონ. ჯერჯერობით ისევ გაურკვეველია, თუ როდის აღდგება ერგნეთში და გალში იმ ტემპით, რაც იყო დაგეგმილი ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებზე ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების ჯგუფების შეხვედრაზე.